TBC Capital ივლისში დაახლოებით 7.3%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ამის შესახებ ორგანიზაციის მთავარი ეკონომისტის ყოველთვიურ მაკროეკონომიკურ მიმოხილვაშია ნათქვამი. როგორც მიმოხილვაშია აღნიშნული, TBC-ის ოპერატიულ მონაცემებზე დაყრდნობით, ეკონომიკის ძლიერი ზრდა ივნისის 7.5%-იანი ზრდის შემდეგ ივლისშიც შენარჩუნდება და დაახლოებით 7.3%-ით განისაზღვრება. ამასთან TBC Capital აღნიშნავს, რომ ინფლაცია კვლავ 3-ზე მაჩვენებელზე დაბლა რჩება. ივლისში წინა თვესთან შედარებით სამომხმარებლო ფასები 0.4%-ით შემცირდა, რაც სეზონური ფაქტორების გათვალისწინებით ნულოვანი ინფლაციის შესაბამისია. წლიური მაჩვენებელი კი 1.8%-ს შეადგენს. ამასთან მნიშვნელოვანია ერთჯერადი ფაქტორების წვლილი, რომელთა გარეშეც ინფლაციის ბოლოდროინდელი დინამიკა მეტნაკლებად 3%-იან 3-ზნესთან ახლოა, ნათქვამია მიმოხილვაში. ჯანდაცვის მინისტრი მიხეილ სარჯველაძე ირწმუნება, რომ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრს და ლუგარის ლაბორატორიას ამერიკის შეერთებული შტატებისგან დაახლოებით 2 მილიონი ლარის დახმარება შეუწყდება. მისივე თქმით, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ლუგარის ლაბორატორიასა და დაავადებათა კონტროლის ცენტრზე 95 მილიონ დოლარიანი დაფინანსების შეწყვეტაზე საუბარი მკვდარი სიცრუეა. ჯანდაცვის მინისტრმა განმარტა, რომ შეერთებული შტატებისგან ლუგარის ლაბორატორია და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი დაახლოებით 2 მილიონ დოლარამდე დაფინანსებას იღებენ. მისი თქმით, ლუგარის ლაბორატორიის ან დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის დახურვაზე ან მუშაობის შეფერხებაზე არავითარი საუბარი არაა. მისი განცხადებით, აღნიშნული პროექტები მნიშვნელოვანი იყო არამხოლოდ საქართველოსთვის ან ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, არამედ გლობალურად ჯანდაცვის სისტემისთვის. საუბარია რამდენიმე მიმდინარე პროექტის შეჩერებაზე, რომლის შინაარსიც არის კვლევის თი საქმიანობა, ტრენინგები, განაცხადა მიხეილ სარჯველაძე. ცნობისთვის, რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს მთავრობას 95 მილიონი დოლარის დახმარება შეუჩერა. ამ 95 მილიონზე საუბარი და ეს ასტრონომიული რიცხვებზე საუბარი, როდესაც საუბრობ ლუგარის ლაბორატორიაზე და დაავადებათა კონტროლის ცენტრზე, აქ ახლოსაც არ არის, აქ შეიძლება იყოს ლაპარაკი მაქსიმუმ თქვათ 2 მილიონი ლარის ირგვლივ. აქედანაც ბუნებრივია, რომ გარკვეული ასე ვთქვათ შეფასება დასჭირდება ყველაფერ ამას და შეიძლება ეს რიცხვი არც იყოს, შეიძლება დაგეგმის შემდეგ ასე ვთქვათ ჩამოყალიბდეთ ახალ ფორმატებზე, რომ არავითარ საუბარი ლუგარის ლაბორატორიის ან დაავადებათა კონტროლის ცენტრის დახურვაზე და მის საქმიანობის შეფერხებაზე არ არის. რეალურად საზოგადოებას უნდა ჰქონდეს სრული ინფორმაცია, რომ ლუგარის ლაბორატორიას და დაავადებათა კონტროლის ცენტრის შეუხერხებლად განაგრძობს მუშაობას. ჩინეთი არ არის მტერი, თუმცა მასთან ეკონომიკურ ურთიერთობებში განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა ანაკლიის პორტის ჩინური ინვესტიციით აშენებასთან დაკავშირებული საკითხის კომენტირებისას განაცხადა. სალომე ზურაბიშვილის თქმით, ჩინური კონტრაქტები ყველაზე გაუმჭირვალია, რადგან მასში იდება მუხლები, რომელიც უკრძალავს მთავრობას საზოგადოებას კონტრაქტის სრული ტექსტი გააცნოს. ცნობისთვის, საქართველოს მთავრობამ China Communications Construction Company Limited-ი ანაკლიის ინვესტორის საერთაშორისო კონკურსში უპირატეს მონაწილედ 29 მაისს გამოაცხადა. რამდენიმე დღის წინ კი ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა განაცხადა, რომ ჩინური კონსორციუმი ანაკლიის ღრმაწყოვანი პორტის ინვესტორის შესარჩევ კონკურსში საბოლოოდ გამარჯვებულად შესაძლოა არც დასახელდეს. თუმცა მისი თქმით, მთავრობას იმედი აქვს, რომ დიალოგის პროცესში მოხდება წინადადების შესაბამისობაში მოყვანა საკონკურსო პირობებთან. ცნობილი არის, რომ ჩინური კონტრაქტები არის ყველაზე გამჭირვალე კონტრაქტები. იმიტომ შიგნით იდება მუხლები, რომელიც აგრძალავს და უგრძალავს თავრობას, რომელიც მათთან აწერს ხელს, რომ გააცნოს საზოგადოებას ამ კონტრაქტის სრული ტექსტი. ალბათ თქვენც არ იცით, მეც არ ვიცით, რაზე ვაწერთ ხელს. და ეს არის ის, რაც მე მიმაჩნია არასასურველი, თორემ ის, რომ ჩვენ უნდა გქონდეს და გვაქვს ურთიერთობები ჩინეთთან, ამაში არანაირ პრობლემას ვერ ვხედავ, იმიტომ ჩინეთს არ აქვს ოკუპირებული არც ერთი ჩვენი ტერიტორია. ასე რომ ჩინეთი არ არის მტერი, მაგრამ ჩინეთი არის სახელმწიფო, რომელთანაც საჭირო არის სიფრთხილე ეკონომიურ ურთიერთობებში. ეს არის ქვეყნის გაყიდვა, ასე გამოეხმაურა საქართველოს პრეზიდენტი.
პარლამენტის მიერ მიღებულ ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონს. სალომე ზურაბიშვილის განცხადებით აღნიშნული კანონი საქართველოს ეგრეთ წოდებულ ნაცრისფერ ზონად აქცევს. ზურაბიშვილის განცხადებით კანონი შესაძლოა მორგებული იყოს არამხოლოდ ბიძინა ივანიშვილზე, არამედ ბევრ სხვა ოლიგარქზე, რომლებსაც საქართველოში აქტივების გადმოტანა სურთ. ცნობისთვის, პარლამენტის მიერ მიღებული კანონის მიხედვით საქართველოში ეგრეთ წოდებული ოფშორული ზონებიდან აქტივების გადმოტანისას საგადასახადო შეღავათები ვრცელდება. კანონს პრეზიდენტმა ვეტო დაადო, რომელიც ქართულმა უცნებამ დაძლია. ეს არის კანონი, რომელიც რეალურად საქართველოს გარდაქმნის რაღაცა ნაცრისფერ ზონად, თუ არა შავქროლად. ეს არის მისი საბოლოო მიზანი. აქ შემოვიდეს აქტივები, აქ ფულზე არ არის, ნაკლებად არის ლაპარაკი. აქ არის აქტივებზე ლაპარაკი, თვითფრინავებზე, იახტებზე, რაც ძალიან დიდ თანხებზე ადის და რომელიც შეიძლება აწყობდეს არამხოლოდ ივანიშვილის პირად ქონების გადმოტანას აქ სანქციების შემთხვევაში, ან სანქცირებამდე, არამედ ბევრი შესაძლო სხვა ოლიგარქების დასანქცირებამდე, რომ თავიანთი აქტივები აქ გადმოიტანონ და უსაფრთხოდ ყავდეთ. ჯანდაცვის მინისტრ მიხელ სარჯველაძის თქმით, პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის მხრიდან ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის დებატებში გამოწვევა არასერიოზულია, მათ შორის კალიბრის გათვალისწინებით. პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი დებატებში გამოიწვია. შორს მავალი დასკვნების გაკეთება ზურაბიშვილის მხრიდან, რომ საქართველოს საერთაშორისო იზოლაციაში მოექცა და ასე შემდეგ, დემოკრატიის გზას გადაუხვია და ასე შემდეგ, მე მგონია, რომ ეს კნარი ტყუილი. მე ვფიქრობ, რომ ინიციატივა პარტიის ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარესთან და დამფუძნებელთან დებატის გამართვასთან დაკავშირებით ცოტა არასერიოზულად გამოიყურება, უცბად რომ ვითქვათ. მე მგონი ამას თვითონაც ხდება და მაგალითად მე მგონია, რომ ვინმე თუ გაუმეორებს კითხვას, მაგალითად კვლავაც მზად არის თუ არა, რომ ამ დებატი მოითხოვოს, მე მგონი შეიძლება რომ შეცვალოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ რეალურად არ შანსი გააჩნია რაიმე დებატის. მე მგონია, რომ კალიბრის გათვალისწინებითაც მე მგონია, რომ მაინდამაინც სერიოზულად აღსაქმელი ეს განცხადება არ უნდა იყოს. 2024 წლის პირველ ნახევარში საქართველოს და უცხოეთში რეკორდული მოცულობის 43 მილიონი დოლარის ღირებულების ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ექსპორტი განხორციელდა. ექსპორტზე გასული ნავთობის უდიდესი ნაწილი რეექსპორტს წარმოადგენდა. საქსტატის ინფორმაციით 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ნავთობის ექსპორტის მოცულობა 92%-ით არის გაზრდილი. 2024 წლის 6 თვეში საქართველოდან ყველაზე მეტი ნავთობი გავიდა ექსპორტზე ნიდერლანდებში, სადაც ექსპორტმა 12 მილიონ 100 000 დოლარი შეადგინა. 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში ნიდერლანდებში ნავთობპროდუქტების ექსპორტი საერთოდ არ ფიქსირდებოდა. მეორე ადგილს აზერბაიჯანი იკავებს 10 მილიონი დოლარის ექსპორტით. წინა წელთან შედარებით აზერბაიჯანში ნავთობის ექსპორტი 31%-ით არის გაზრდილი. მიმდინარე წლის 6 თვეში საქართველოში იმპორტირებული მწვანილის ღირებულება თანხობრივად 95.3%-ით გაიზარდა. მოცულობით კი 18.9%-იანი კლება დაფიქსირდა. საქართველოში მწვანილის მთავარი იმპორტიორი ქვეყანა ირანია, რომელზეც მთლიანი იმპორტის 58% მოდის. ირანიდან საქართველოში 6 თვეში 229.000-ზე მეტი დოლარის ღირებულების 346 ტონა მწვანილი შემოვიდა. მთავარ იმპორტიორ ქვეყნებს შორისაა ასევე სომხეთი და ნიდერლანდები. რაც შეეხება ექსპორტს, მთავარი საექსპორტო ქვეყანა ამ მიმართულებით უკრაინა, სადაც იანვარ-ივნისის პერიოდში საქართველოდან 1.7 მილიონ დოლარის ღირებულების 1349 ტონა მწვანილი გავიდა ექსპორტზე. ექსპორტიორ ქვეყნებს შორის ასევე რუსეთი და მოლდოვა არიან. ივნისში წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი 8.9%-ით გაიზარდა. საქსტატის ინფორმაციით, ინდექსის ზრდა უმეტესწილად გამოწვეულიყო მშენებლობის დარგში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის 25.6%-იანი ზრდით და სამშენებლო მასალების 3.8%-იანი გაძვირებით. ამასთან 2022 წლის თებერვალთან შედარებით მშენებლობის ღირებულების ინდექსი გაიზარდა 17.2%-ით. ასევე ივნისში მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა თვესთან შედარებით 0.4%-ით შემცირდა. აღნიშნული ცვლილება ძირითადად განპირობებული იყო სამშენებლო მასალებზე ფასების 0.1%-იანი კლებით.
კომუნიკაციების კომისია მობილური ინტერნეტის სიჩქარის ტესტირების შედეგებს აქვეყნებს. ტესტირება თბილისსა და რეგიონებში ჩატარდა და ის სამივე ოპერატორის ქსელს მოიცავდა. არსებული მდგომარეობით ერთადერთი ოპერატორი, რომელიც აბონენტებს 5G ქსელს აწვდის, არის Selfy, ხოლო Maktis და Silknet-ის აბონენტები 4G ტექნოლოგიით აწვდიან აბონენტებს მომსახურებას. კომუნიკაციების კომისიამ 5G ქსელის წარმადობის შესამოწმებლად მობილური ინტერნეტის სიჩქარის მონიტორინგი ივლისში პირველად ჩაატარა. მონიტორინგი თბილისში, ზუგდიდსა და ბაკურიანში კომპანია როდე შვარცის პროგრამის აპარატურით და 5G მხარდაჭერის მქონე მობილური ტელეფონების გამოყენებით განხორციელდა და საქართველოში მოქმედი სამივე ოპერატორის Maktikomis, Silknet-ისა და Selfy Mobile-ის ქსელებში, როგორც 4G, ისე 5G მობილური ინტერნეტის სიჩქარე შემოწმდა. მონიტორინგის შედეგებმა აჩვენა, რომ ზუგდიდში კომპანია Selfy Mobile-ს 5G ინტერნეტით გადმოწერის საშუალო სიჩქარე 129 მეგაბიტ წამია. 5G LTE ტექნოლოგიაზე იგივე მაჩვენებელი Silknet-ის ქსელში 81 მეგაბიტ წამი, ხოლო Maktikomis ქსელში 59 მეგაბიტ წამია. ბაკურიანში აღნიშნული მაჩვენებელი Selfy Mobile-ს 98 მეგაბიტ წამი აქვს, Silknet-ს 50, ხოლო Maktikomis 47 მეგაბიტ წამი აქვს. რაც შეეხება თბილისს, აქ Selfy Mobile-ის ინტერნეტის გადმოწერის სიჩქარე Silknet-ის ჩვენებლის ანალოგიურია და 47 მეგაბიტ წამს შეადგენს, რაც იმით არის გამპირობებული, რომ 5G ტექნოლოგია Selfy Mobile-ს თბილისის ქსელში ჯერ სრულად არ დაუნერგავს. თბილისში Maktikomis ინტერნეტით გადმოწერის საშუალო სიჩქარე 33 მეგაბიტ წამია. 2024 წლის ივლისში გლობალურ ბაზარზე ოქროს ფასი თვიურად 5.2%-ით გაიზარდა. გალტენ ტაგარტი აღნიშნავს, რომ გეოპოლიტიკური დაძაბულობის, მათ შორის ტრამპზე თავდასხმის, განაკვეთების შემცირების მოლოდინის და ურისკო აქტივში გადანაცვლების გლობალური ტრენდის ფონზე ოქროს ფასმა ივლისში კიდევ ერთ რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. ანალიტიკური ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ ახლო აღმოსავლეთში უფრო ფართო ომის რისკებმა ჰეჯირების აქტივებზე, განსაკუთრებით კი ოქროზე მოთხოვნა გაზარდა. გლობალური რისკების გარდა მაკროეკონომიკური ფაქტორების დადებით როლს თამაშობდა ოქროსთვის. კერძოდ, ამერიკის შეერთებულ შტატებში შემცირებული ინფლაციის გამო სექტემბრიდან განეკუთების კლების მოლოდინი გაჩნდა. 2024 წლის მეორე კვარტალში მსოფლიო ოქროს კავშირის კვარტალური მიმოხილვის მიხედვით ოქროს ტრანზაქციები წლიურად 53%-ით გაიზარდა. ეს ზრდა საცალო ინვესტორების მიერ ფიზიკურ ოქროზე გაზრდილ მოთხოვნაზე მიუთითებს, რისი მთავარი მიზანიც რისკების ანონიმური დივერსიფიკაციაა. საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ სწრაფი მომხმარების პროდუქტების ბაზარზე ორ კონცენტრაციაზე თანხმობა გასცა. კერძოდ, ერთი საკითხი ეხება შეპესე ჰოლდინგ ჯის მიერ შეპესე დეილის 30%-იანი წილის შეძენას, ხოლო მეორე შეპესე დეილის მიერ შეპესე ფუდმარტის 100%-იანი წილის შეძენის გზით განსახორციელებელ კონცენტრაციას. სააგენტოს გადაწყვეტილებით განხორციელებული კონცენტრაციები შესაბამის ბაზარზე არსებით გავლენას არ ახდენს და კონკურენტულ გარემოსთან თავსებადია. სააგენტოს წინასწარ სავალდებულო წერილობის შეტყობინებას ექვემდებარება კონცენტრაცია, თუ მისი მონაწილე პირების ჯამური ერთობლივი შემოსავალი საქართველოს ტერიტორიაზე წინა ფინანსური წლის მდგომარეობით 20 მილიონ ლარს აღემატება და ამასთან კონცენტრაციის მონაწილე მინიმუმ ორი პირიდან თითოეულის ერთობლივი შემოსავალი 5 მილიონ ლარზე მეტია. 2024 წელს საქართველოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ 7 კონცენტრაციაზე თანხმობა გასცა. ამ ეტაპზე 3 კონცენტრაციასთან დაკავშირებით სააგენტო საკითხს სწავლობს. სარეაბილიტაციო ტექნიკური სამუშაოების დასრულების შედეგად საბაჟო გამშვებ პუნქტზე ყაზბეგი საბაჟო კონტროლის პროცედურები სრულად აღდგენილია. ინფორმაციას შემოსავლების სამსახური ავრცელებს. საქართველოს საბაჟო საზღვარზე საქონლის შემოტანა გატანა, აგრეთვე აღნიშნული საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით სახელმწიფო საზღვრის გადამკვეთ ფიზიკურ პირთა მიმართ საბაჟო კონტროლის პროცედურები შეუფერხებლად ხორციელდება. ამასთან სასაზღვრო გამტარი პუნქტი დარიალის გავლით მგზავრთა მიმოსვლა, საპასპორტო კონტროლი და საბაჟო კონტროლი ორივე მიმართულებით აღდგენილია, ნათქვამია შემოსავლების სამსახურის ინფორმაციაში.